მოგესალმებით, თქვენ უყურებთ თავისი ფალ ტრიბუნას მეორე არხის პირდაპირ ეთერში. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ტრისტან ჯინჯარაძე. მოგესალმებით, ბატონო ტრისტან. მოგესალმებით. მადლობ ჩვენთან სტუდიაში მობრძანებისთვის. მოგესალმები ტელემაყურებლებს. გმადლობთ ბატონ ტრისტან. 21 მაის რესპუბლიკურმა პარტიამ 37 წლის იუბილე აღნიშნა, გამართა კონფერენცია ლიბერალური არჩევანი და საზეიმო მიღება. ამ შეხვედრას ამ მიღებას ესწრებოდნენ საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლები, როგორც ადგილობრივი, ისე საერთაშორისო, ველჩები, რესპუბლიკელების პარტნიორი, ევროპის ლიბერალური პარტიის წარმომადგენლები. ზოგადად ამ 37 წელიწადს თქვენ როგორ შეაფასებდით, როგორც რესპუბლიკური პარტიის წევრი? მოგახსენებთ, რომ მართლაც ძალიან კარგი საღამო იყო, ძალიან ბევრი თბილი, თბილი სიტყვა მოიხსენეთ, თუმცა სანამ ამაზე ვისაუბრებთ, მე მინდა გავიხსენო ცოტათი ჩვენი პარტიის ისტორია. იცით, რომ რესპუბლიკური პარტია შეიქმნა 1978 წელს, უცნაურად, და მაშინ ეს იყო ჯერ კიდე საბჭოთა პერიოდი და რა თქმა უნდა, მათი შემქმნელებისთვის ეს მაშინვე ნიშნავდა ძალიან დიდ სირთულეებს და ასეც მოხდა. მალევე დაიბეჭდა პირველი ჟურნალი სამრეკლო, რამდენიმე ნომერი გამოვიდა ამ ჟურნალის და ამის რომელშიც ძირითადი აქცენტები საქართველოს დამოუკიდებლობაზე იყო გაკეთებული. ამის შემდეგ საბჭოთა უშიშროებამ დაიწყო ბუნებრივი დამფუძნებლებზე თვალთვალი, თუმცა მიუხედავად ამისა მაშინ ამ პარტიაში გაერთიანდა რამდენიმე ათეული ახალგაზრდა და პრინციპში მათ ყველამ ერთად გაიზიარეს საერთო ბედიით, რომ აღმოჩდნენ საბჭოთა ციხეებში და ციხეებიდან ისინი გამოვიდნენ დაახლოებით 1985 წლის შემდეგ, როცა უკვე ეგრეთ წოდებული პერესტროიკა დაიწყო საბჭოთა კავშირში. ამის შემდეგ პარტიაში იწყება უკვე პარტია ჩაერთო, პარტიის წევრები ჩაერთნენ ეროვნულ განმათავისუფლებელ მოძრაობაში. იყო ძალიან წარმატებული პერიოდებიც, იგივე პირველი მრავალპარტიული არჩევნების შემდეგ ჩვენი პარტია, პარტიის წევრები აღმოჩნდნენ, რესპუბლიკური პარტიის წევრები საქართველოს პარლამენტში. თუმცა შემდეგ 90-იან წლებში, ისევე როგორც მთელ 90-იანი წლები, ისევე როგორც მთელი ქვეყნისთვის, პარტიისთვისაც საკმაოდ მძიმე იყო. 90-იანი წლების ბოლოს შეიძლება ითქვას, რომ გაქრობის პირასაც კი იყო რესპუბლიკური პარტია, თუმცა დამფუძნებლების და მაშინდელი ლიდერების დიდი ძალისხმევით თითქოს მეორე სუნთქვა გაეხსნა პარტიას და შეინარჩუნა თავისი თავი ქართულ პოლიტიკაში და უკვე ამ საუკუნის დასაწყისში პარტია მოხვდა თბილისის საკრებულოში პარტიის წევრები, შემდეგ 2003 წლიდან საკმაოდ დიდი ძალებით აღმოჩდნენ პარლამენტში და პარლამენტში ისეთი სიტუაცია შეიქმნა, გახსოვთ, მაშინ რომ რესპუბლიკელებმა დატოვეს ხელისუფლება და იმის შემდეგ ვიყავით, იცით, სააკაშვილის ხელისუფლების ოპოზიციაში. ეს ბრძოლა, ოპოზიციური ბრძოლა დამთავრდა იმით, რომ კოალიციით 2012 წელს ოქტომბერში მოვედით ხელისუფლებაში. ვფიქრობ, რომ აი ეს ძალიან მოკლედ ჩემს მიერ მოყოლილი ისტორია ძალიან ბევრ ამაზე მეტყველებს. მეტყველებს პირველ რიგში იმაზე, რომ ჩვენი პარტია არის, რაც მთავარია, ძალიან სიცოცხლისუნარიანი, ძალიან შეკრული პარტია. ამ მთელი ამ 37 წლის მანძილზე ჩვენს ირგვლივ იცვლებოდნენ სხვადასხვა პარტიები, ჩდებოდნენ და ქრებოდნენ და ალბათ ჩვენ ერთადერთნი ვართ, ალბათ კი არა, ნამდვილად ერთადერთნი ვართ ქართულ პოლიტიკაში, რომელსაც ამხელა ისტორია გვაქვს. ასე რომ მე შევაფასებ ჩვენი პარტიის მოღვაწეობას ძალიან დადებითად და ვთვლი, რომ ერთ-ერთი ძალიან კარგი მოვლენა ქართულ პოლიტიკაში ის, რომ არსებობს ასეთი ისტორიის პარტია და იმედი მაქვს, რომ გაჩდება სხვა პარტიებიც, რომლებსაც ასევე ექნებათ გარკვეული ისტორია და ისინი არ წარმოიქმნებიან და არ გაქრებიან ხელისუფლებაში მოსვლის და წასვლის შემდეგ.
საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას აქვს ღიად გამოხატული პროდასავლური პოლიტიკა, თქვენი თანაგუნდელები და თქვენ განიხილავთ საქართველოს როგორც ევროპის ნაწილს. ამ კონფერენციაზე ამაზეც იყო საუბარი და საუბრის მთავარი თემა იყო ევროპაში ლიბერალური პოლიტიკის დღევანდელი გამოწვევები, მეორე ნაწილი ახალგაზრდა ლიბერალური დემოკრატებისთვის არსებულ პოლიტიკურ გამოწვევებს და ერთმა ზოგადად რა გამოწვევები არის თქვენი აზრით აი მიმართულებით დღეს, არამარტო საქართველოში, არამედ მსოფლიოშიც. მსოფლიო მასშტაბით თუ ვიტყვით, სამწუხარო დღეს საკმაოდ სერიოზული გამოკვლევები აქვს ლიბერალიზმსა და დემოკრატიაზე. Ну, марто ის разღირს, რომ სულ ლახლოს ჩვენთან არის ისლამური რესპუბლიკა, რომელიც, ну, თითქოს მივიწყებული ისეთი რაღაცები ხდება, რაც სოფლიოც აღარ ახსოვდა ისეთი ველური მომენტები ამ სახელმწიფო წარმომადგენლების მიერ ანგრევენ კულტურულ მემკვიდრეობებს, ადამიანებს ხოცავენ ყოველგვარი მიზეზების გარეშე და ну გაუგებარი რაღაც მიზნებისთვის არიან შეკრებილი და ну ეს ნამდვილად ძალიან დიდი გამოწვევა, არამარტო მთელი მსოფლიოსთვის, არამარტო ევროპისთვის, არამედ დაჩვენი ქვეყნისთვის, არამედ მთელი მსოფლიოს. ასევე ალბათ უნდა განვიხილოთ ძალიან სერიოზულ გამოწვევად პუტინის რუსეთი, იმიტომ და მისი პოლიტიკა, მისი მეზობლების მიმართ, თუნდაც ის რაზღის, რაც გაგვიკეთა ჩვენ 2008 წელს და რასაც ახორციელებს სამწუხაროდ ახლა უკრაინაში. ასევე ალბათ არ არის უსაფრთხო ჩინეთის პოზიციაც, იმიტომ ჩინეთი არის თავისი განვითარებული ეკონომიკით, საზოგადოებრივად სწრაფად მზარდი ეკონომიკით, მაგრამ სამწუხაროდ არადემოკრატიული მმართველობით ბევრი ქვეყნისთვის მიმზიდველ მოდელადაც კი იქცა. ამიტომ ესეც რაღაცნაირად საფრთხეს შეიძლება ჩაითვალოს ლიბერალიზმის და დემოკრატიისთვის. ანუ თუ რაც შეეხება შიგნით ქვეყნისში, გნით ალბათ ასეთ საფრთხეებად შეიძლება იქნას განხილული ყოველგვარი შეუწყნარებლობის ყველანაირი გამოვლინება, მათ შორის ეს იქნება ეთნიკური, რელიგიური, ეგინდაც სქესობრივი და სხვა, ანუ რაც ადამიანის თავისუფლების შეზღუდვას იწვევს, ეს ყველა ეს გამოვლინება და სამწუხაროდ ზოგჯერ ну патриотизмит და პატრიოტიზმით დაფარული, ასე თუ ის ცუდი ძრახვები, აი ეს ყველაფერი ჩემს აზრით არის ლიბერალიზმისთვის და თავისუფლებისთვის გამოწვევა. თქვენ თანაგუნდელების განცხადებით, რესპუბლიკურ პარტიას აქვს ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა, ეს არის ლიბერალური იდეების, თავისუფლების იდეის კიდევ უფრო მასშტაბიანი გავრცელება. როგორ გესახება თქვენ ამ პროცესის საბოლოო დასრულება და აი იმ პირობებში, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, რამდენად გაქვთ საშუალება, რომ ამ მიზანს საბოლოოდ მიაღწიოთ? პირველ რიგში ალბათ ეს მიზანი რო იქნეს მიღწეული, უნდა გაქრეს ის стереოტიპი, რომ ლიბერალიზმი და პატრიოტიზმი თითქოს შეუთავსებელია ერთმანეთთან. მე ნამდვილად არ მისმის სხვა ადამიანების უფლებების პატივის ცემა, მათი თავისუფლებების პატივის ცემა, რატომ უნდა რატომ ეწინააღმდეგება ვთქვათ პატრიოტიზმს და სამშობლოს სიყვარულს. ჩემი აზრით, თუ ეს стереოტიპი გაქრება, რომ ლიბერალიზმი უფრო სწორად დამკვიდრდება ის, რომ ლიბერალიზმი არ ეწინააღმდეგება ნამდვილად პატრიოტიზმს და პირიქით ჩვენი იდეალი უნდა იყოს თავისუფალი ადამიანი თავისუფალ ქვეყანაში, ეს იმდენად მიმზიდველი ლოზუნგია ჩემი აზრით საბოლოო ჯამში გაცობრიობა და მათ შორის ჩვენ საქართველოს მივალთ ამ იდეალამდე და ჩემი აზრით მაინც გავრცელდება ეს იდეები ქვეყნის შიგნითაც და მთელ მსოფლიოშიც, თუმცა როგორც ხედავთ ამას საკმაოდ დიდი წინააღმდეგობები აქვს. აუცილებლად მინდა გავიხსენო თქვენი შარშანდელი ძალიან დიდი ღონისძიება დეკემბრის დასაწყისში თბილისის საგამოფენო ცენტრ ექსპო ჯორჯიაში გამართა რესპუბლიკური პარტიის კონფერენცია, რომლის ძირითადი თემა იყო დემოკრატიული მოდერნიზება. დაწყებულია თუ არა აი ამ მიმართულებით მუშაობა და იმ მიზნების მისაღწევად, რომელიც კონკრეტულად ამ კონფერენციაზე იყო განშღერებული? ჩვენ კონფერენციამდეც საუბრობდით ამ თემაზე, როგორც გახსოვთ შარშან ოქტომბერში ჩვენ უკვე ხმამაღლავთ იმის აუცილებლობა, რომ ქვეყანაში აუცილებელი იყო გარკვეული დემოკრატიული მოდერნიზაცია, დემოკრატიისკენ გარკვეული ნაბიჯი, უფრო მეტი დემოკრატიისკენ გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. და ნუ ამის გაგრძელება იყო სწორედ დეკემბრის
კონფერენციად, სადაც უკვე უფრო მასშტაბური ღონისძიება იყო, შევიკრიბეთ მთელი ქვეყნის მასშტაბით რესპუბლიკელები და ვთქვით კიდევ ერთხელ, რომ ეს პროცესები აუცილებლად იყო დასაწყები კოალიციის შიგნით. საბედნიეროდ კოალიციის ჩვენი პარტნიორები აღმოჩნდნენ მზად თანამშრომლობისთვის, ასეთი მოდერნიზაციისთვის და დღეს შეიძლება ითქვას, რომ დიდი უმრავლესობა პოლიტიკური გადაწყვეტილებისა კოალიციის შიგნით ნამდვილად კონსენსუსით, ერთმანეთთან შეთანხმებით და ერთმანეთთან კონსულტაციებით მიიღწევა. Ну, ამ ბოლო პერიოდში ანალოგიური საკონსულტაციო საბჭო, პოლიტსაბჭო გნებად დავარქვა, შეიქმნა თბილისის მასშტაბითაც, სადაც ვფიქრობ ასევე გარკვეული პოლიტიკური საკითხები, რაც თბილისს შეეხება, გადაწყდება ასევე კონსულტაციების გზით. და მე ვფიქრობ, რომ ეს ნამდვილად ამ ის რომ ასე წავიდა ჩვენს ქვეყანაში პროცესები, უფრო სწორად კოალიციის შიგნით პროცესები და ამ ურთიერთობებმა ჯანსაღი ცივილური ფორმა მიიღო, ალბათ იმ ჩვენი კონფერენციის დამსახურებაც არის, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორების მიერ გადმოდგმულ ნაბიჯებთან ერთად. ჩვენ ვიცით, რომ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლები სხვადასხვა რაიონების საკრებულოში აქტიურად ატარებენ კონფერენციებს სახელწოდებით „რატომ ევროპისკენ“. ზოგადად, როგორი არის თქვენი პარტიის რეგიონალური საქმიანობა? რამდენად დიდი არის რეგიონებში მცხოვრები ადამიანებისგან მზაობა თქვენთან თანამშრომლობის? მინდა გითხრათ, რომ ჩვენ პარტიას ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ქსელი აქვს მთელ საქართველოში და საქართველოს თითქმის ყველა რაიონში გვყავს ძალიან პარტიის ძალიან კარგი წევრები და გვაქვს ძალიან კარგი რაიონული ორგანიზაციები. მხოლოდ თითქმის ჩამოსათვლელი რაიონებია, სადაც წევრები გვყავს, მაგრამ ჯერჯერობით რაიონული ორგანიზაციები არ აქვს. თანაც ამ ორგანიზაციების წევრები, როგორც წესი, არიან რაიონში ავტორიტეტული, წარმატებული ადამიანები და დიდი უმრავლესობა მათგანი არის ადგილობრივი საკრებულოს წევრები, ან მართველობით ორგანოებში არიან, ადგილობრივი მართველობით ორგანოებში, აღმასრულებელშიც მათ შორის. და ამდენად მათი გავლენა საკმაოდ სერიოზულია რაიონში მიმდინარე პროცესებზე, რეგიონებში მიმდინარე პროცესებზე. და ეს ადამიანები სწორედაც რომ თავიანთი ყოველდღიური ცხოვრებით, ცხოვრების წესით პოპულარიზაციას უწევენ სწორედ ევროპულ ფასეულობებს, იმ იდეებს, რა იდეებსაც ჩვენი პარტია, იმ იდეოლოგიას, რა იდეოლოგიითაც ჩვენი პარტია მოქმედებს და შესაბამისად ფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგი ხელშემწყობი პირობაა იმისა, რომ მთელ საქართველოში ადამიანები გათვითცნობიერდნენ, თუ რატომ და რისთვის მივდივართ ევროპისკენ და რატოა ჩვენი არჩევანი ევროპა. ამასთან მინდა ვთქვა, რომ ჩვენი რაიონული ორგანიზაციები ძალიან აქტიურად არიან ჩართული პარტიულ ცხოვრებაში. ჩვენ როგორც წესი აქამდე წელიწადში ერთხელ ვატარებდით ხოლმე, მინიმუმ წელიწადში ერთხელ რაიონული ორგანიზაციები ატარებდნენ საერთო კრებებს, რომლებზეც დემოკრატიული პრინციპებით ვირჩევდით ხოლმე რაიონის რაიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელს. ეს იქნება ორ წელიწადში ერთხელ, მაგრამ ნუ ყოველთვის აი ესე ციკლი გვექნება, როცა ადამიანებს შეუძლიათ გამოხატონ თავიანთი აზრი, გადაერჩიონ თავიანთი ხელმძღვანელი, ან დატოვონ იგივე, ვინც იყო აქამდე. ანუ ჩვენ ძალიან კარგად გვაქვს ორგანიზებული, ასე ვთქვათ, შიდა დემოკრატიული პროცესები და ამდენად ეს ყველა ორგანიზაციის ყველა წევრისთვის არის სტიმული, რომ თვის თავს გამოიჩენს, ბუნებრივია მას შეუძლია გახდეს ორგანიზაციის წევრი და შემდგომ ვიფიქროთ ასევე პარტიის სტრუქტურებში წინსვლაზეც. რესპუბლიკური პარტიის თავმჯდომარე ხათუნა სამნიძე, რომელიც არაერთხელ ყოფილა ჩვენი გადაცემის სტუმარი, ხშირად აცხადებს, რომ ზოგადად რესპუბლიკური პარტიის გაძლიერება პირველ რიგში ნიშნავს კოალიციის გაძლიერებას და სწორედ ამისთვის არის მიმართული ყველა ის ცვლილება და ინოვაცია, რომელიც პარტიას შემოაქვს. როგორი არის რესპუბლიკური პარტიის გეგმები 2015 წლის ბოლომდე? ანუ პროგრამა მაქსიმუმი როგორი არის? 2015 წლის ნოემბრისთვის ჩვენ ალბათ გვექნება ყრილობა რესპუბლიკური პარტიას ნომერი აღარ მახსოვს ნამდვილად ყრილობა რა ნომერი იქნება, მაგრამ ამაც არ აქვს მნიშვნელობა. იქ შეჯამდება გავლილი ორი წელი
აირჩევა ალბათ თავმჯდომარე ან ხელახლა ან ახალი თავმჯდომარე შეიძლება მართველობითი ორგანო და ნუ შეიძლება სარევიზიო კომისია შეიცვალოს, მაგრამ ნუ ეს რაც შეეხება უშუალოდ პარტიულ ცხოვრებას. ამის გარდა ნუ ბუნებრივია ჩვენ გვაქვს ის მიზანი, რომ ამ კოალიციურ ცხოვრებაში მაქსიმალურად შევიტანოთ ჩვენი წვლილი ადგილებზეც, რაიონებში, თბილისში, ცენტრალურ ხელისუფლებაშიც. იმედი გვაქვს, რომ 2015 წლის ბოლოსთვის ჩვენი პარტიიდან მთავრობაში წარმოდგენილი მინისტრები წარმატებულად წარმოაჩენენ თავიანთ თავს და გამოჩნდება, რომ ჩვენ ნამდვილად ღირსეული პარტნიორები ვართ კოალიციაში. და ვიდრე გადასემის მეორე ნაწილზე გადავალთ, კიდევ ერთი კითხვა მინდა დაგისვათ. 2016 წელს საქართველოში ტარდება საპარლამენტო არჩევნები და ამჟამად აქტიურად მიმდინარეობს მსჯელობა იმაზე, თუ როგორი უნდა იყოს საარჩევნო კანონმდებლობა და ზოგადად საარჩევნო გარემო. ჩვენ ვიცით, რომ რესპუბლიკური პარტია მხარს უჭერს პროპორციულ სისტემას და თქვენი თანაგუნდელები არიან მრავალმანდატიანი პროპორციული რეგიონული პროპორციული სისტემის მომხრეები. რატომ თვლით, რომ ეს სისტემა ყველაზე უფრო მიესადაგება საქართველოს? Республиკული პარტია ყოველთვის თვლიდა, რომ საარჩევნო სისტემა ისეთი უნდა იყოს, რომ ასახავდეს იმ პარლამენტი ასახავდეს იმ რეალობას, რა რეალობაც არის ხოლმე ქვეყანაში. აქამდე არსებული სისტემები, რითიც აქამდე ირჩეოდა პარლამენტი, ნამდვილად ფლად ადეკვატურად არასახავდა. ჩვენის აზრით, ფლად ადეკვატურად არასახავდა იმ ძალთა თანაფარდობას, რაც ქვეყანაშია. და შესაბამისად პარლამენტი არ არის ხოლმე როგორც წესი არ იყო ხოლმე ყველა იმ ძალის გამომხატველი, რა ძალებიც არის საზოგადოებაში. ჩვენი საზრით, სწორედ რეგიონალური პროპორციული სისტემა ერთ-ერთი ის სისტემაა, რომელიც აი ამ ხარბეს გამოასწორებს და დაახლოებით იგივე სურათს მოგვცემს პარლამენტში, რაც იქნება საზოგადოებაში. შესაბამისად, სწორედ ამ მოდელის მომხრე ვართ, თუმცა არ ვერ გეტყვით ახლა 2016 წლისთვის მოხერხდება თუ არა ამ მოდელის მიღება, მაგრამ ნამდვილად დარწმუნებული ვარ, რომ გაცილებით უკეთესი მოდელით გავალთ ჩვენ 2016 წლის არჩევნებზე, ვიდრე ვთქვათ 2012 წლის არჩევნებზე. რეკლამის როა ჩვენს ეთერში, რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ საუბარს. მაყურებელს შევახსენებ, რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენი სტუმარი არის საქართველოს რესპუბლიკური პარტიის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ტრისტან ჯინჭარაძე. არ გადართო ჩვენ სულ მალე დაუბრუნდებით ეთერში. თავისუფალი ტრიბუნა კვლავ პირდაპირ ეთერშია. მე შეგახსენებთ, რომ ჩვენი დღევანდელი გადაცემა ეთმობა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას და ჩვენი სტუმარი არის თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ტრისტან ჯინჭარაძე. ბატონ ტრისტან, თქვენ თბილისის საკრებულოს წევრი ხართ, ამიტომ გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ თბილისის და მის პრობლემებზე ვისაუბრებთ. გასული წლის ზაფხულში დედაქალაქის ხელისუფლების შეცვლას და სამსახურების ახალი ხელმძღვანელების მისვლას გარკვეული სირთულეები ახლდა. დღეს რა მდგომარეობა არის ამ კუთხით და ხერხებენ თუ არა ახალი ხელმძღვანელები და შესაბამისი სამსახურები უკვე სრულფასოვნად საქმიანობას და თავის მოვალეობის შესრულებას? გეთანხმებით, გასულ წლის ზაფხულში ქალაქის ხელმძღვანელობა რომ შეიცვალა, ამის შემდეგ იყო გარკვეული სირთულეები და ეს ბუნებრივიცა, ახალი ხელმძღვანელობის მისვლამ იქ გამოიწვია გარკვეული გადაადგილებები თავისთავად სამსახურებში და სანამ ეს ახალი სტრუქტურები დალაგდა, ჩამოყალიბდა, იყო ნამდვილად გარკვეული შეფერხებები. მაგრამ დაახლოებით ნოემბერი დეკემბრის შემდეგ ეს სირთულეები მოიხსნა და ნუ ნელ-ნელა ამუშავდა ეს ქალაქის სამსახურები მეტნაკლებად ნორმალურად. დღევანდელი მდგომარეობით შეიძლება ითქვას, რომ ქალაქის სამსახურები გამართულად მუშაობენ, თუმცა ახლა ალბათ მაყურებელი მიყურებს და ფიქრობს აი იმ სიტუაციებზე, რასაც ხედავს ქალაქში, იგივე თქვათ ინფრასტრუქტურული მომენტები, აი ეს დაზიანებული გზები და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ გარწმუნებთ, რომ იყო ნამდვილად გარკვეული შეფერხებები, იყო იგივე ტენდერებშიც ჩავარდნები, მაგრამ ნელ-ნელა ეს სიტუაციები გამოსწორდა და
დღეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ 100%-იანი გამართულობით ვერა, მაგრამ საკმაოდ კარგად მუშაობს ჩვენი ქალაქის სტრუქტურები და მე იმედი მაქვს, რომ ამ ის შედეგებს ქალაქის მოსახლეობა მალე დაინახავს. ფაყურებელს ექნება საშუალება, რომ ჩაერთოს ჩვენთან გადაცემაში. მანამდე მინდა კითხოთ ბიუჯეტზე. ცოტა ხნის წინ თბილისის ბიუჯეტში მოხდა გარკვეული მაჩვენებლების კორექტირება და საბიუჯეტო მაჩვენებლების ცვლილებებთან ერთად უკვე მარეგულირებელი ნორმები შეიცვალა. ზოგადად 2015 წლის ბიუჯეტი როგორი არის თქვენი აზრით? დიახ, მინდა დავიწყებით, რომ მართლაც მარეგულირებელი ნორმების შეცვლას გაუსვა ხაზი. იმიტომ ის ნორმა, რაც ჩვენ შევცვალეთ ამ ბიუჯეტის კორექტირებასთან ერთად, იყო ის, რომ პრაქტიკულად ძალიან ბევრი პროექტი, უმრავლესობა პროექტების შეთანხმება მერის სამსახურებს, ძალიან წვლილმანი პროექტების შეთანხმებაც კი უწევდათ ქალაქის საკრებულოსთან. და ესეც იწვევდა გარკვეულ ხარვეზებს და ტემპის არასასურველ ტემპს, ან ტემპის შენელებას გარკვეული სამუშაოების შესრულებაში. ამიტომ მას შემდეგ, რაც ჩვენ ეს მარეგულირებელი ნორმა ამოვიღეთ, პრინციპში მივეცით ქალაქის სამსახურებს უფრო მეტი თავისუფლება, სამაგიეროდ დავაკისრეთ უფრო მეტი პასუხისმგებლობაც. და მიუხედავად იმისა, რომ აღარ ვაკონტროლებთ, ასე ვთქვათ, ყოველგვარი წვრილმანი პროექტების დეტალურად, მიუხედავად ამისა, საკრებულოს მაინც აქვს ის მექანიზმები, რომ შესრულებული სამუშაოები გააკონტროლოს და საჭიროების შემთხვევაში პასუხი მოთხოვოს ქალაქის შესაბამის სამსახურებს. რაც შეეხება ბიუჯეტში განხორციელებულ ცვლილებებს, ეს ძირითადად მაინც შეეხო ამ 2015 წლის თბილისის ოლიმპიადის ობიექტების დაფინანსება გაიზარდა, იმიტომ რომ სამწუხაროდ გასული წლიდან მოყოლებული ამ ობიექტებზე იყო გარკვეული შეფერხებები სამუშაოების შესრულებაში, და იმისთვის, რომ ის საერთაშორისო ვალდებულებები შეგვესრულებინა, რაც ქალაქს აქვს თავისთავადზე აღებული, ამისთვის აუცილებელი გახდა გარკვეული კორექტირებების შეტანა, უფრო ზუსტად დაფინანსების გაზრდა, ოლიმპიადის ობიექტების მშენებლობის დაფინანსების გაზრდა. ეს შევიტანეთ ეს ცვლილებები, ასევე იგივე ახან ამ სპორტსვეხებით ასევე შეეხო ეს ცვლილებები ეროვნულ სტადიონს, იმიტომ რომ ეროვნულ სტადიონზე თითრო გასამართია მნიშვნელოვანი საერთაშორისო მატჩი, სუპერთასის ფინალი. ამ სტადიონის რეკონსტრუქციის დაფინანსებაც გავზარდეთ. ასევე გაიზარდა საკმაოდ მნიშვნელოვნად სხვა გარკვეული პუნქტებიც თბილისის ბიუჯეტში. და მე ვფიქრობ, რომ ეს სასიკეთოდ დაეტყობა ნამდვილად ქალაქს. ერთ-ერთი მიმართულება, რომლის დაფინანსება გაიზარდა, ეს არის გზების მშენებლობა და ბუნებრივია, ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი დღესდღეობით ჩვენი დედაქალაქის მოსახლეობისთვის, რომლებიც სხვა შეხშირად გვეკავშირდებიან და გვეუბნებიან სხვადასხვა რაიონებიდან, რომ მათი გზა არის საშენო მდგომარეობაში, რითი შეგვიძლია ჩვენ მათი დამშვიდება, როდის დაიწყება ეს პროცესი დაახლოებით? გეთანხმებით, ეს მართლაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხია. ჩვენაც ძალიან სერიოზული საუბრები გქონდა შესაბამის მერის შესაბამის სამსახურებთან, და მინდა გითხრათ, რომ ამ ბოლო დღეებში ნამდვილად ვატყობ აქტივობას ამ მიმართულებით. გუშინ წინ მე თვითონ ღამის საათებში გავიარე თბილისის ქუჩები და მინდა გითხრათ, რომ ზოგიერთ უბანში ნამდვილად აქტიურად მუშაობენ. Ну, აქ შეიძლება გაჩნდეს შეკითხვა, რატო აქამდე ვერ მუშაობდნენ და რატო არის თითქოს ის ჩამორჩენა ტემპში, რაც ეტყობა ქალაქს. აქ რამდენიმე მიზეზი იყო. ჯერ პირველ რიგში ალბათ ის, რომ ამიდებმა ნამდვილად არ შეუწყო ხელი ქალაქის სამსახურებს ამ სამუშაოების ჩატარებაში. მანამდე იყო, ეს არ არის დასამალი, გარკვეული პრობლემები ტენდერების ჩატარების თვალსაზრისით, თუმცა ეს პრობლემები მოიხსნა დღესდღეობით. ამ მიმართულებით ნამდვილად აღარ არის პრობლემები, აქვს შესაბამის სამსახურებს შესაბამისი დაფინანსება, და ვფიქრობ, რომ ეს საკმაოდ სერიოზული ტემპით წავა ქალაქში ეს სამუშაოები, და აი ეს მალე ეს ყვადღებული პრობლემა გზების ცუდი მდგომარეობის, ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვნად შემცუბუქდება ქალაქში.
კიდევ ერთი მიმართულება, რომელიც არის გაზრდილი, ეს არის ბინათმშენებლობის და ავარიული შენობების გამაგრებისთვის გამოყოფილი თანხები და ჩვენ ვიცით, რომ არის უბნები, რაიონები თბილისში, სადაც მძიმე მდგომარეობაში არის სახლები. ზოგადად, რამდენად მნიშვნელოვანი იყო აი ამ მიმართულების გაზრდა თბილისის ბიუჯეტში? ეს მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია ქალაქისთვის. თავიდან როცა 2015 წლის ბიუჯეტს ამტკიცებდით, მაშინაც გამოითქვა პრეტენზიები დეპუტატების მიერ, რომ ის თანხები, რაც იყო ჩადებული ბიუჯეტში ამ მიმართულებით, არ იყო საკმარისი. განსაკუთრებით ამაზე ჰქონდათ პროტესტი მაჟორიტარ დეპუტატებს, რომლებიც წარმოადგენენ თბილისის სხვადასხვა უბნებს და მათ ყველაზე უკეთ იციან, ბუნებრივია, რომელ უბანში რომელი სახლი, რომელი ქუჩა უფრო დაზიანებულია. და მათ ჰქონდათ კონკრეტული შენიშვნები ბიუჯეტის ამ მუხლის მიმართ. მაშინ ჩვენ მივიღეთ დათქმა მერის სამსახურებიდან, მერელი მაღალჩინოსნებისგან, რომ როგორც კი გაჩდებოდა ბიუჯეტში რაიმე საშუალება, გარკვეული თანხების მობილიზების საშუალება, დამატებით თანხებით, მაშინვე ეს გადაცროლი იქნებოდა სწორედ ამ მიმართულებით და მათ შეასრულეს ეს პირობა. და მართლაც მნიშვნელოვნად გაიზარდა ამ მიმართულებით სწორედ იმის მიხედვით, რაც წარუდგინეს ჩვენმა მაჟორიტარმა დეპუტატებმა. მათ პრაქტიკულად კიდევ ერთხელ შემოიარეს თავიანთი უბნები და იმ დაზიანებული სახლების კორპუსების ნუსხა მიაწოდეს მერიას და შესაბამისად აი ეს თანხები სწორედ გადანაწილდება, მე როგორც ვიცი, ამ მიმართულებით, რომ მაქსიმალურად შეხემსუბუქდეს ამ სახლებით, უფრო სწორად გაუმჯობესდეს. რა თქმა უნდა, ალბათ ამ წლევანდელი, მხოლოდ წლევანდელი ბიუჯეტით ყველა სახლის რეაბილიტაცია და გამაგრება ვერ მოხერხდება, მაგრამ ვფიქრობ, რომ მწვავე ავარიული სიტუაციების მოგვარება ნამდვილად მოხერხდება და გარკვეული მიმდინარე სამუშაოების ჩატარებაც მოხერხდება ამ წლის განმავლობაში. მაყურებელი დაგვიკავშირდა, მას კითხავს თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. მოგესალმებით, გისმენთ? გამარჯობათ. ყურებელს უსმენთ ჩვენს გადაცემას და გვაქვს ერთი შეკითხვა. კი ბატონო. მოქალაქემ, თბილისელმა ხალხბატონმა, თინეწერისელმა ამა წლის 17 მარტის მდგომარეობით მიიღო სოციალური დამცველის სტატუსი. და ამ ქურიდან გამომდინარე ის ითვლება, რომ სოციალური დაუცველი აუცილებლად ეკუთვნის სექტორ ბოქსი უფასოდ. მაგრამ იმის გამო, რომ ის ძირითად სიაში ვერ მოხვდა გასული 2014 წლის 17 დეკემბრის მონაცემებიდან გამომდინარე, ამერ რა ციფრას ვურევენ, მეგო დეკემბრის თვიდან იყო ძირითადი სიები გადაცემული გასული წლის და იქ ვერ არ იყო მაგდროს დაფიქსირებული ეს ხალხბატონი ამ ძირითად სიებში. ამიტომ გამოდის ისე, რომ ეხლა წელს რადგან დაიწყო ეს გონისება, ვერ ხვდება ძირითადი სიაში არ ყოფნის გამო მას ეს სექტორ ბოქსი უფასოს და როგორ მოიქცეს? ქალბატონ, ერთ დავას ზუსტად, რომელი რაიონის მაცხოვრებელი, ანუ რომელ რაიონის ეკუთვნის? სამგორის რაიონი. გმადლობთ. პენსიონერი არის, მარტოხელა არის. მადლობთ. ხო, მაყურებლისთვის პატარა განმარტებას გავაკეთებ. საუბარი არის ციფრულ ტელევიზიაზე გადასვლისთვის საჭირო ბოქსებზე, ეგრო წოდებულზე, რომელიც სოციალურად დაუცველებისთვის უფასოდ უნდა იყოს განკუთვნილი. მართალი გითხრათ, მე ნამდვილად არ ვიცი, ვინ არის ამაზე პასუხისმგებელი, მაგრამ აუცილებლად ჩვენი სოციალური სამსახურს დაუკავშირდები მე და იქნება რეჟისორს რო ვთხოვოთ და ან ტელეფონი ან კოორდინატები ჩავიწერო. რა თქმა უნდა, და ამას გარდა ისე თქვათ, რომ საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატებს აქვთ მიღების დღეები 4 შაბათობით და მათ შეუძლიათ მიმართონ უშუალოდ საკუთარი რაიონის მაჟორიტარსაც და კი, ეს რა თქმა უნდა შეიძლება პირდაპირ მაჟორიტარის ბიუროში მიბრძანდეთ და იქ დასვათ ეს საკითხი, მაგრამ თუ კოორდინატებს დამიტოვებთ, მეც ვთხოვ მაჟორიტარსაც და შესაბამის სამსახურის უფროსსაც, რომ ეს დაინტერესდნენ ამ საკითხით და გიპასუხონ.
მადლობთ. კიდევ ერთი პრობლემა, რომელზეც დიახ. მინდა ვისაუბროთ, ეს არის საცობები, რომლებიც არა მარტო, ნუ ყველასთვის, აბსოლუტურად ყველა რაიონისთვის არის უკვე დიდი პრობლემა. ამ მიმართულებით ჩვენ გვახსოვს, რომ ეს ერთ-ერთი დაპირება იყო სწორედ პროექტების და პროგრამების შემუშავება, თუ დაწყებული არის ამ პროცესებზე მუშაობა. ეს პრობლემა ძალიან სერიოზული პრობლემაა ქალაქისთვის, მართლა საერთოდ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა პრობლემა. არა მარტო საცობები, არამედ საერთოდ სატრანსპორტო საშუალებები და ზოგადად სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ცოტა ხნის წინ, დაახლოებით 2 თვის, 2.5 თვის წინ შეიცვალა ქალაქის სატრანსპორტო სამსახურის უფროსი და ახალი სატრანსპორტო სამსახურის უფროსის მოშლის შემდეგ მნიშვნელოვნად უფრო გაცოცხლდა ამ მხრივ მუშაობა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მიდის ახლა მუშაობა ქალაქის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის გენერალური გეგმის შედგენაზე. სამწუხაროდ ქალაქს არ აქვს არც ზოგადად ქალაქის განვითარების გენერალური გეგმა და მათ შორის არც სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარების გენერალური გეგმა. აქ იგულისხმება ის, რომ ერთობლიობაში დაიგეგმოს თუ საით წავიდეს ქალაქი რა მიმართულებით, თქვათ, როგორ უნდა იყოს მოწყობილი, იგივე საფეხმავლო გზები, იგივე ველოსიპედების გზები, იგივე თუნდაც გადასასვლელი ხიდები ან მიწისქვეშა გადასასვლელები და ასე შემდეგ, იმიტომ რომ არ მოხდეს ისე, რომ აი როგორც რაღაცეები გავაკეთოთ ინფრასტრუქტურულად, ისე რომ როგორც ახლა არის, ვთქვათ, უფუნქციოდ დარჩენილი ის ხიდები, რკინის ხიდები, რომლებიც გაკეთდა გარკვეულ ქუჩებზე, იშვიათად მინახია იშვიათ ადგილებში, რომ ვინმე გადადიოდეს იმ ხიდებზე. აი ასეთი რაღაც. ეს სამწუხაროდ ერთი ხიდი დიღომში ჩამოვიდა. ხო, და სამწუხაროდ ასეთი უფუნქციოდ დარჩენილი ხიდები არც მათ მოვლაცაც დიდი აზრი აღარ აქვს, იმიტომ რომ ნუ რეალურად ამას არავინ არ იყენებს და ამიტომ აი ასეთი რაღაცა რო არ მოხდეს, ალბათ აუცილებელია სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარების გენერალური გეგმის შედგენა, სადაც ამ ყველაფერთან ერთად, რა თქმა უნდა, იქნება თვითონ სატრანსპორტო საშუალებებზე საუბარი, მარშრუტებზე, მიმართულებებზე და ასე შემდეგ. სატრანსპორტო საშუალებებზე დეტალურად ოდნავ მოგვიანებით ვისაუბროთ, მაყურებელი დაგვიკავშირეთ და კიდევ ერთი კითხვა არის თქვენთან. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობათ, მოგესალმებით ბადარაფის ერთგავრობა. მოგესალმებით, გისმენთ? გისმენთ. მე ძალიან დიდი ბოდიში რომ გაწუხებ, მაგრამ ისეთი მდგომარეობა მაქვს. რამდენი წელია, 3 წელია სოციალურად დაუძლებელად და აღნიშნული წარეცი რამდენჯერ იყო ნაჩვენი თუ დენი არ ამხოდა. ლოკიზელ თავრობ სამგრეთის 5 ნომერში. ოთახი 617 გაუბედურებული წელი თავზე გვენგრევა. ანჯერემი არა მაქვს, ვის არ მიუმატე კაცილ მოყურადღება არ მომაქცია. მოდი ან სოციალურად დაუძლებელად მოგვაცხადა დილოზანტები. თვითონ სოციალური განყოფილებიდან აგენტი მომივიდა გადაირიან, არაფერი გაქვთო? ეხლა რამე მქონდეს დაგიტოვა, მე მსხვილია რამაც რომ ვიზაღი, მე ჩამოყალიბებული პიროვნება მაქვს, ქუჩიდან მოკული კერო, მე მერიდება ეხლა თქვენ რომ გაწუხებ და გეუნებით ამ საკითხზე, ისეთი მდგომარეობა გაძლევ, რომ მოგვიდეთ საჭმელი ძალები რომ ჩამოცვალ, რა საჭმელებია ჯერ სასადილოში? გმადლობთ. მართალი გითხრათ, ბოლომდე ვერ გავიგე სიტუაცია, მაგრამ ხო, ანუ ქალბატონი რეკავდა ლოტკინიდან, იტყოდა რომ სოციალურად გაჭირვებულია კი და იქნებ არ მდგომარეობაში არის ჩავარდილი, წვიმის დროს მას ჭერი თავზე მომო. ხო, მაშინ იქნებ მართლაც რაღაცნაირად როგორ უნდა დაუკავშირდეთ ამ ქალბატონს, რომ აი ისევ მაჟორიტარ დეპუტატის საშუალებით რომ ნახოთ სად არის რა რა ადგილია, რომ რა მდგომარეობა რეალურად და იქნებ მაჟორიტარი დეპუტატის დახმარებით მოვაგვაროთ როგორღაც ეს საკითხი რა. არ ვიცი თუ შეძლებს თქვენი რეჟისორი, რომ ეს ამ ქალბატონის კოორდინატებით ჩაიწეროთ, მე მივაწვდი აუცილებლად მაჟორიტარ დეპუტატს ამ საკითხს. კი, მათ შეუძლია დაგვირეკონ და ჩააწერინონ ჩვენს ეთერს გარეთ პროდიუსერებს მათი კოორდინატები და ჩვენ შემდგომ თქვენ ან მაჟორიტარებს გადავცემთ. ტრანსპორტზე საუბრობდით, ჩვენ მუნიციპალურ ტრანსპორტზეც არის ცვლილებები, როგორც ჩვენ ვიცით. კი, აი ამ კონტექსტში, რასაც მე ამბობდი წეღან, რომ საერთოდ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებული გენერალური გეგმის ფარგლებში რა თქმა უნდა, ლაპარაკი იქნება აუცილებლად სატრანსპორტო პარალელურად სატრანსპორტო საშუალებებზეც. კერძოდ, ეხლა აი იმ განვითარების გეგმაზე მიდის EBR-თან გარკვეული მოლაპარაკებები, რომ რაღაცნაირად ეს გენერალური გეგმის
შემოშოვებაში დაგვეხმარონ და ამის გარდა ასევე ვიცი რომ მიდის ძალიან ინტენსიური მოლაპარაკებები ახალი სატრანსპორტო საშუალებების, კერძოდ ავტობუსების შესაძენად. დეტალები შესახებ ახლა არ მინდა საუბარი, მაგრამ საორიენტაციოდ ალბათ გერმანული წარმოების ავტობუსები გვეყოლება მალე ქალაქში. ძალიან მალე არა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ეტაპობრივად, პირველ ეტაპზე ალბათ სადღაც 100-150 ავტობუსის შემოყვანაზე იქნება საუბარი. თუმცა შემდგომში ვფიქრობთ, რომ ეს ავტობუსების რიცხვი უკვე მომავალ წელში გაიზრდება და სადღაც ქალაქს პრინციპში სჭირდება სადღაც 600-650 ავტობუსი, რომ მართლაც გამართულად ფუნქციონირებს ამ ინფრასტრუქტურამ. თუმცა დღეს რომ გვყავდეს ეს ამდენი ავტობუსი, ვიღაცამ რო გვაჩუქოს, იმის შენახვის და მოვლის საშუალებაც არ აქვს. ამიტომ პარალელურად ახლა მიდის იმაზე ფიქრი და იმაზე ზრუნვა, რომ მოეწყოს ამ ავტობუსებისთვის საორიენტაციო სადღაც დიდი ღმის მიმდებარე ტერიტორიაზე შესაბამისი ინფრასტრუქტურა, რომ ამ ავტობუსების მოვლა, გაჩერება, გარეცხვა და ასე შემდეგ ამის საშუალება იყოს. და ვფიქრობ, რომ მალე ეყოლება ქალაქს. ყოველ შემთხვევაში იმ წლის დასაწყისში ნამდვილად ეყოლება ქალაქში ახალი ავტობუსები. და მინდა კითხოთ ასევე გამწვანებაზე, დავით ნარმანიას ერთ-ერთი მთავარი წინასაარჩევნო დაპირება იყო, თქვენ როგორ აფასებთ ამ პროცესს, რომელიც ინიცირება გაუკეთა, რომელსაც დავით ნარმანიამ და ზოგადად რა მდგომარეობა არის დღეს ამ კუთხით? კი, ბატონი დავითით ერთ-ერთი მთავარი ლოზუნგი იყო, ასე ვთქვათ, რომელიც წარმატებით ხორციელდება. რამდენიმე დღის კუთხეს მიმდებარე ტერიტორიაზეც მოეწყო ესეთი გამწვანების აქცია მანამდე სხვა რაიონებში. მე თვითონაც რამდენჯერმე მონაწილეობდი ასეთ აქციაში. ძალიან ინტენსიურად მიდის დენდროლოგიური პარკის გამწვანების საკითხი, ასე რომ ფიქრობ, ამ მხრივ ნამდვილად არ ექნება შეფერხება ამ პროგრამის განხორციელებას. და იმედი მაქვს ასე რომ სხვა პროგრამები, სხვა დაპირებებიც ნელ-ნელა შესრულდება. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს ხაზზე. მოგესალმები, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ასეთი კითხვა მაქვს, მე რამდენჯერმე მომიხდა ნუსუბიძის ქუჩაზე დაახლოებით ვაჟა-ფშაველას მეტროდან დევიზის მეტრომდე, აი ამის როგორ ნუსუბიძის ქუჩაზე გავლა. ისიც დაახლოებით ერთ-ერთ სამ ნაწილზე ქუჩაში ტროტუარი დაკავებულია ავტომანქანებით. და წარმოიდგინეთ, როდესაც ბავშვიანი, ბავშვის მიდის ადამიანი, რამდგომარეობა ბერქანული ტროტუარი ჩახერგილია მანქანებით. აი, ძალიან ვთქვით, რა ყურადღება მიაქცია და რამდენჯერმე მომიხდა ფეხით გავლა აი ამ მონაკვეთში. გმადლობთ. კი, ნამდვილად ეს მართლა სერიოზული პრობლემაა. ეხლა მე ვიცი, რომ სიტი პარკთან მიმდინარეობს მოლაპარაკებები იმასთან დაკავშირებით, რომ თვითონ სიტი პარკს რაც ორგანიზებულად აქვს მოწყობილი ავტოსადგომები, სამწუხაროდ ზოგჯერ ტროტუარებზე, ალბათ ისინი გაუქმდება, მაგრამ რაც შეეხება თვითნებურად, როცა აყენებენ მძღოლები ტროტუარზე ამ მანქანებს, ალბათ ამ შემთხვევაში სამადრულო პოლიციას უნდა მიეცეს შესაბამისი მითითება, რომ უფრო მკაცრი სანქციები გაატარონ ამ მიმართულებით. გეთანხმებით, რომ ეს ნამდვილად სერიოზული პრობლემაა და მე შევეცდები, რომ ქალაქის ხელმძღვანელობას გადავცი, რომ შესაბამისი მითითება გასცენ ამ მიმართულებით. ალბათ ეს მართლაც უფრო საპატრულო პოლიციის პრეროგატივაა, რომ ეს საკითხი მოაგვაროს. ბატონ ტრესთან ჩვენ რამდენიმე წუთი დაგვრჩა, ამიტომ მოდი დღეს შევაჯამოთ ჩვენ დღევანდელი ეთერი. ჩვენ საუბრობდით თბილისის პრობლემებზე, ასევე მოქალაქეებს ვუსმენდით. რას ეტყვით თქვენ მაყურებელს, ამომრჩეველს, როგორი იქნება მათთვის არამარტო 2015, არამედ ზოგადად ის პერიოდი, როდესაც თბილისის საკრებულოში ხართ თქვენ და არის ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელები? ჩვენი ფრაქცია საკმაოდ აქტიური ფრაქციაა საკრებულოში, მინდა გითხრათ, და ეხლა სწორედ დავიწყეთ, ისევ როგორც ჩვენი პარტნიორი ფრაქციებიც საკმაოდ აქტიურად მუშაობთ, ეხლა დავიწყეთ შეხვედრები ქალაქის
სამსახურებთან. შესაბამისად, მათთან ერთად გვინდა გავიაროთ თბილისის პრობლემები. სულ ცოტა ხნის წინ სწორედ შევხვდით სატრანსპორტო სამსახურს და აი ერთად ვცდილობთ, რომ დავგეგმოთ ის გამოსავალი გარკვეული პრობლემებიდან, რაც არის ქალაქში. ასევე მინდა შევხვდეთ სხვა სამსახურებს, იგეგმება ახლა შეხვედრა გამწვანების სამსახურთან, შემდეგ სხვა სამსახურებსაც. მე ვფიქრობ, რომ ეს ურთიერთთანამშრომლობა საკრებულოსა და მერიის სამსახურებს შორის ძალიან ნაყოფიერი იქნება მომავლისთვის. რაც შეეხება ზოგადად იმის შეფასებას, თუ რა იქნება, ცოტა მიჭირს ამ გადასახედიდან, მაგრამ ვფიქრობ, რომ თანამშრომლობა მერიასა და საკრებულოს შორის საკმაოდ კარგია, საქმიანია და ეს პერიოდი ჩვენ კიდევ ახლობით 2 წელი, ცოტა მეტი, 2 წელზე ნახევარი კიდევ ვიქნებით ალბათ საკრებულოში. ვფიქრობ, ნუ ცენტრალურ ხელისუფლებასთან ერთად თბილისისთვის გავაკეთებთ სასიკეთო საქმეებს. და განსაკუთრებით ახლა ჩემთვის პირველი რიგი სამოცანად მაგალითად დგას მართლაც აი წევანაზე ვსაუბრობდით, რომ ქალაქი ბუზრუნველყოთ კარგი ახალი ავტობუსებით, რომ ადამიანებს შეეძლოთ კომფორტული გადაადგილება და ეს პირველ რიგში ეს პრობლემა მოიხსნას ქალაქში. რა თქმა უნდა, სხვა პრობლემები, მიმდინარე პრობლემებთან ერთად, მაგრამ აი ეს ერთ-ერთი სტრატეგიული მიმართულება უნდა იყოს ჩემის აზრით ქალაქის ხელმძღვანელობისთვის. მადლობა გიხდით ჩვენთან მომბრძანებისთვის და წარმატებას გისურვებთ. მადლობთ მოპატიჟებისთვის. დაყურებელ შემოსავალს რომ დღევანდელი თავისუფალი ტრიბუნა ეთმობოდა საქართველოს რესპუბლიკურ პარტიას. ჩვენი სტუმარი იყო თბილისის საკრებულოს ფრაქცია ქართული ოცნება რესპუბლიკელების წევრი, რესპუბლიკური პარტიის სარევიზიო კომისიის თავმჯდომარე ტრისტან ჯინჯარაძე. მე ხვალამდე გემშვიდობებდი და მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. ნახვამდის.